ტევე-4-ის ეთერშია 23 მაისის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა. რუსთავში ძველი ქალაქის რეაბილიტაციისა და ახალგაზრდების არაფორმალური განათლების ხელშეწყობის მიზნით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება. გასული საუკუნის 60-იან წლებში აშენებული მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ადგილზე ძველი შენობის ავთენტური იერსახის 600 კვადრატული მეტრი ფართობის სამსართულიანი ახალი შენობა შენდება. ახალი სასახლის შინაარსობრივ კონცეფციაზე უკვე მუშაობს რუსთავის მერიის სერვისებისა და რეფორმების ჯგუფი. ტრადიციულ სასწავლო დისციპლინებს, რაც მოსწავლე ახალგაზრდობის ძველ სასახლეში ისწავლებოდა, ახალი მიმართულებით დაემატება და რუსთაველ ახალგაზრდებს მათ ინტერესებზე მორგებული კიდევ ერთი საგანმანათლებლო ცენტრი ექნებათ. პროექტის ფარგლებში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის შენობაში მოეწყობა მეტალოპლასტმასის ფანჯრები და ვიტრაჟები, სასმელი წყლის გათბობისა და ელექტროგაყვანილობის ქსელი, ჩატარდებაში და ინტერიერის სარემონტო სამუშაოები, შენობის ფასადზე დამონტაჟდება დეკორატიული განათება. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის მშენებლობის პროექტი ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია. განსაკუთრებული პროექტია რუსთავისთვის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის სარეაბილიტაციო სამშენებლო სამუშაოები, იმიტომ რომ სწორედ ეს პროექტი ათასობით რუსთაველ ახალგაზრდას მისცემს ახალ შესაძლებლობას, მიიღოს არაფორმალური განათლება და განავითაროს მისი უნარები სხვადასხვა მიმართულებით. შენობა დაიბრუნებს პირველად იერსახეს, ამ ეტაპზე სამუშაოების ძირითადი ნაწილი არის დასრულებული. უახლოეს მომავალში დაიწყება გარე ფასადის მოწესრიგება, მიმდინარეობს შიდა ტიხრების მოწყობის სამუშაოები, კიბის უჯრედების მოწყობის სამუშაოები და აღნიშნული ნაწილი სამუშაოების დასრულებული იქნება აგვისტოსთვის ბოლოს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ცხელყვალზე ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ოჯახის ორი წევრის მიმართ დამამზიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახმკვლელობის ბრალდებით ახალგაზრდა მამაკაცი დააგავეს. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა ქალაქ რუსთავში დუმბაძის ქუჩაზე მეუღლე და მეუღლის დედა თოფიდან გასროლით მოკლა. ქალაქ გარდაბანში ლელაშხას დასახლებაში ფეინტბოლის ჩემპიონატი ჩატარდა. ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების მიზნით მუნიციპალიტეტის მერიის მხარდაჭერითა და ფეინტბოლის ეროვნული ფედერაციის ორგანიზებით გარდამნელი ახალგაზრდებით დაკომპლექტებულმა გუნდებმა საკუთარი ძალები სპორტის ექსტრემალურ სახეობაში ფეინტბოლში მოსინჯეს. ჯამში 14-მა გუნდმა მიიღო მონაწილეობა, გამარჯვებულები თასებით დაჯილდოვდნენ. რაც შეეხება ამინდის პროგნოზს ქვემო ქართლში: წალკაში დღისით 11 ღამით 7 გრადუსია, დმანისში დღისით 13 ღამით 9 გრადუსი იქნება. თეთრიწყაროში დღისით 13 ღამით კი 8 გრადუსია მოსაუბრელი. ბოლნისში დღისით 17 ღამით 12 გრადუსი იქნება. ბარნეულში დღისით 18 ღამით კი 13 გრადუსია ნავარაუდები. გარდაბანში დღისით 21 ღამით კი 15 გრადუსს ვარაუდობენ. ველიში დღისით 22 ღამით კი 16 გრადუსია. რაც შეეხება რუსთავს, დღისით 21 ღამით კი 15 გრადუსი იქნება. ამ და სხვა სიახლეებს ნახავთ ჩვენს web და facebook გვერდებზე TV4G, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს.